მოგესალმებით, დღეს 5 შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგეძლება სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News.gz-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში კი ვისაუბრებთ იმუნურ სისტემაზე, როგორ უნდა მოიქცნენ მშობლები იმისათვის, რომ თავიანთი შვილების იმუნიტეტი ძლიერი იყოს. საინტერესო რჩევებს გადაცემის პირდაპირ ეთერში პედიატრი და ოჯახის ექიმი გულო თათეშვილი მოგვცემს. მოგესალმებით ქალბატონო გულო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ დავიწყოთ იქიდან, რა არის იმუნური სისტემა და რა ფუნქციას ასრულებს იგი ადამიანის ორგანიზმში? მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. ძირითადად ვისაუბრებთ დღეს იმუნურ სისტემაზე. იმუნური სისტემა, ეს გახლავთ იმ უჯრედების, ორგანოების, ქსოვილების ერთობლიობა, რომელთა ფუნქციონირების დროსაც ხდება ორგანიზმის შინაგანი გარემოს მუდმივობის დაცვა, ანუ იმუნიტეტის წარმოქმნა. იმუნიტეტი იცავს ორგანიზმს მიკრობებისაგან, ვირუსებისაგან, ბაქტერიებისაგან, ანუ ეს არის ორგანიზმის დამცავი სისტემა, ესე რომ ვთქვათ. ორგანიზმის იმუნური სისტემა ჯერ კიდევ მუცლადყოფნის პერიოდიდან ფუნქციონირებას იღებს აქედან. იწყებს ფუნქციონირებას, როდესაც ნაყოფი ჯერ კიდევ დედის ორგანიზმშია. დედისაგან ნაყოფს გადაეცემა მზა იმუნური კომპონენტები, რომლებიც მას გარკვეული პერიოდი დაბადების შემდგომ ახერხებს და იცავს ორგანიზმს ბავშვის. ალბათ სწორედ ეს პერიოდია, ხო, რა დროიდანაც უნდა დაიწყონ უკვე მშობლებმა თავიანთი სწორად დასმული კითხვა, ზუსტადაც აი ამ პერიოდიდან უნდა მოხდეს ბავშვის იმუნური სისტემის ფორმირებაზე ზრუნვა. იმუნური სისტემა მშობია დაბადების შემდგომ უკვე შემდგომ ხდება მისი ფორმირება და იმუნური სისტემის ფორმირებაში ძალიან დიდ როლს ასრულებს ბუნებრივი კვება. სწორედ ამიტომ არის, რომ ბუნებრივ კვებაზე მყოფ ბავშვებს ბევრად უკეთესი იმუნური სისტემა გააჩნიათ, ვიდრე ხელოვნურ კვებაზე მყოფ ბავშვებს. კი ბატონო, აი გარდა ხელოვნური კვებისა, კიდევ რამ შეიძლება გამოიწვიოს იმუნოდეფიციტი ადამიანის და ბავშვის ორგანიზმის? ხო, ჩვენ შემთხვევაში ახლა ბავშვის ორგანიზმზე ვილაპარაკებ. კონკრეტულად ბავშვებზე ვაკეთებ დღეს აქცენტს. ბავშვის ორგანში იმუნური სისტემის ფორმირებაზე ძალიან დიდი, ვთქვით რომ, ფაქტორები ახდენს გავლენას, მაგრამ დეფიციტს რაც იწვევს, ეს არის დაავადება უკვე, იმუნოდეფიციტი ესე ქვია, რომელიც შეიძლება იყოს როგორც პირველადი, ანუ შეძენილი, თანდაყოლილი და შეძენილი, ორნაირი ფორმით არის. პირველადი იმუნოდეფიციტი მალევე გამოვლინდება ახალშობილობის პერიოდშივე, ხოლო მეორადი იმუნოდეფიციტი ორგანიზმის დასთან ერთად თანდათან გამოვლინდება შემდგომ. იმისათვის რომ რომელი უფრო მწვავეა და რომელი უფრო პირველადი თანდაყოლილი იმუნოდეფიციტი, უფრო ჩავთვალოთ, რომ ბავშვი დაიბადა, რომელსაც არ გააჩნია ბრძოლის უნარი, აი ესეთი მდგომარეობა პირველადი იმუნოდეფიციტი, და ამ დროს ნებისმიერი ვირუსული ინფექცია შეიძლება სავარაუდო შედეგით დასრულდეს. დიახ. ზოგადად იმუნურ სისტემაზე გავლენას რამოდენიმე ფაქტორი ახდენს და მათგან შეიძლება გამოვყოთ სამი ფაქტორი. ეს არის მემკვიდრული განწყობა, მეორე არის ეკოლოგიური გარე ფაქტორები და მესამე ცხოვრების წესი. მოგეხსენებათ, მემკვიდრულ ფაქტორებში და ეკოლოგიურ ფაქტორებში ჩარევა ჩვენ ნაკლებად შეგვეძლება, ამიტომ რჩება მესამე წესი, რომელიც ცხოვრების ჯანსაღი წესია და რომ მისი მეშვეობით შეიძლება იმუნური სისტემის გამოსწორება, კი არა, გააქტიურება. კი ბატონო, ვიდრე ჩვენ ასე კონკრეტულ რჩევებზე ვისაუბრეთ და იმ გზებს, როგორ შეიძლება და რა გზით შეიძლება გამოსწოროთ ეს იმუნური სისტემა, საინტერესოა, ყველა თუ ახასიათებს ზოგადად იმუნიტეტის დაქვეითებას, ასე ვთქვათ, სეზონურობა, ყველაზე მეტად რა პერიოდში მწვავდება იმუნიტეტის დაქვეითება და რომელ პერიოდს უნდა მივაქციოთ ყურადღება? კი, ნამდვილად სწორი კითხვა. შემოდგომის პერიოდში,
როდესაც ვირუსული ინფექციების გამოვლინება ძალიან ხშირია, ამ შემთხვევაში იმუნური სისტემა მეტად ქვეითდება. Სწორედ აი ანუ ესე რომ ვთქვათ, ვირუსები ახდენენ გავლენას იმუნური სისტემის დაქვეითებაზე. Გარდა ამისა, გარდა ვირუსის, ანუ შემოდგომის პერიოდი, ასევე გაზაფხულის პერიოდიც ამ მხრივ იგივე მნიშვნელობა აქვს და ხშირ ანტიბიოტიკო თერაპიას, რომელიც იწვევს იმუნური სისტემის ძალიან მკვეთრ დაქვეითებას. Დიახ, აი ჩვენ როგორ შეიძლება მივხვდეთ, რომ ბავშვის იმუნური სისტემა აქვს დაქვეითებული? Რაიმე კონკრეტული სიმპტომები თუ აღინიშნება, არ ვიცი. ხო, რაიმე კონკრეტული სიმპტომები ესეთი არა, მაგრამ ბავშვი არის ხშირად მოავადე. თუ ჯანმრთელი ბავშვი შეიძლება მთელი თვის განმავლობაში არ იყოს ვირუსული ინფექციით დაავადებული, ამ როდესაც იმუნური სისტემა ასე რომ ვთქვათ დაქვეითებულია და თავის ფუნქციას, ანუ ორგანიზმის დაცვას ვერ ახერხებს, თვეში რამოდენიმე ჯერ შეიძლება მოხდეს დაავადება და ხშირად ეს დაავადებები რთულდება კიდეც. Შეიძლება გართულდეს ქვედა სასუნთქი გზების ინფექციებით, შეიძლება გართულდეს ოტიტებით, მენინგიტებით, ენცეფალიტებით და ასე შემდეგ. Ანუ ავადობის სიხშირე ასეთ ბავშვებში ხშირია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმუნური სისტემის დაქვეითების დროს ერთ-ერთი ყველაზე სამიზნე ორგანო, ასე ვთქვათ, არის სასუნთქი გზები და ფილტვები, თუ სხვა ორგანოებზეც მწვავე დაისახება? ზოგადად ბავშვებში, როდესაც გამოვყოფთ ბავშვებში რისკს, ჯგუფს, ეს 0-დან 5 წლამდე ბავშვები იგულისხმება და მათში ხშირად ავადობის შემთხვევის არის სასუნთქი სისტემის მხრივ უფრო ხშირი ლოკალიზაცია ამ დროს ახასიათებს ხოლმე. აქედან გამომდინარე უფრო ხშირად მომართვიანობაც არის ზუსტად ზედა სასუნთქი გზების ინფექციებით, აგრეთვე ქვედა სასუნთქი გზების ინფექციები და სხვა დაავადებები უფრო პროცენტულად ნაკლებია. პროცენტულად ზედა სასუნთქი გზებით მომართვიანობა არის ძალიან ბევრი ამ დროს. აი თქვენ ახსენეთ, რომ ერთ-ერთი მწვავე პერიოდი არის შემოდგომა, რა დროსაც დაქვეითება მიდის, ასე ვთქვათ, იმუნიტეტის. აი ამ პერიოდში რას ურჩევთ მშობლებს, როგორ უნდა მოიქცნენ, რა უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ თავიანთ შვილებს აცილონ აი ეს ვირუსები და ასე შემდეგ, რაც ყველაზე მარტივად ჩნდება ხოლმე ამ პერიოდში? ყოველ პირველ რიგში აუცილებელია ცხოვრების ჯანსაღი წესი, მოდით აქედან დავიწყოთ. აუცილებელია ბალანსირებული კვება, ვიტამინებით მდიდარი საკვების მიღება, აგრეთვე აუცილებელია სუფთა ჰაერი, ხელების ხშირი ბანვა საპნიანი გამდინარე წყლით და ძალიან კარგი პროფილაქტიკა დაცვა, ასე რომ ვთქვათ, ვირუსებისაგან სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით აცრა, ესე რომ ვთქვათ. ამერიკის პედიატრთა ასოციაცია რეკომენდაციას გვაძლევს ხოლმე, რომ აიცნან ბავშვები და ყველა ასაკის პირი 6 თვის ასაკიდანაც, ანუ თუ არის ესეთი მდგომარეობა. ასე რომ სეზონური გრიპების დროს ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ ვაქცინის გამოყენება. თვითონ სახელმწიფო პროგრამებში მედპერსონალი და ის კონტინგენტი, რომლებიც არის ხშირად მოავადე შაქრიანი დიაბეტით, ქრონიკული პაციენტები აგრეთვე, ესენი პროგრამულად არიან და სახელმწიფო უზრუნველყოფს ამ ვაქცინაციას, მაგრამ მასიურად ყველა ბავშვისათვის არ არის ეს განკუთვნილი. ეს შეიძლება კომერციული გზით მოხდეს, შესყიდვა ამ ვაქცინების და გაკეთება. კი ბატონო. კვება რითი, რა საკვებით უნდა იკვებონ, როგორი ასე ვთქვათ რეჟიმი უნდა დაიცვან განსაკუთრებით იმ ბავშვებმა, ვისაც აქვთ მიდრეკილება იმუნიტეტის დაქვეითების? ვისაც იმუნიტეტის დაქვეითებისკენ აქვს მიდრეკილება, რა თქმა უნდა, კვებას დიდი მნიშვნელობა აქვს. ბალანსირებული ხილი ბოსტნეული აუცილებლად, ბოსტნეულიდან აუცილებელია ბროკოლი, ყვავილოვანი კომბოსტო ზღვის პროდუქტები, თევზი აუცილებელია საკვებ რაციონში კვირაში ორჯერ მინიმუმ, რადგანაც ის შეიცავს ომეგას ამ ცხიმოვან მჟავებს, რომლებიც უზრუნველყოფენ აი სწორედ იმუნური სისტემის უზრუნველყოფენ სტიმულაციას და აქტივაციას.
კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ვიტამინებიც, სხვადასხვა ვიტამინებიც უნდა მიიღოს ამ შემთხვევაში. ყველაზე მეტად აი რომელი ჯგუფის ვიტამინებს ურჩევთ ხოლმე, რომელი ჯგუფის ვიტამინი უნდა მიიღონ და არის თუ არა უცლებელი მუდმივად ვიტამინების მიღება? თუ ბავშვის რუფასოვნად იკვებება, ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი წინასწარ საპროფილაქტიკოდ რაიმე ვიტამინების მიღება. უშუალოდ დაავადების პერიოდში სასურველია C, B ჯგუფის ვიტამინების მიღება, ხოლო თუ ბავშვი ცუდი მჭამელია, ესე რომ ვთქვათ, არასრულფასოვანი კვება აქვს, ამ შემთხვევაში ურჩევთ მულტივიტამინებს დამატებით მთელი თვის განმავლობაში, სანამ ვირუსული ინფექციები დაიწყება, ანუ ორგანიზმის ესე რომ ვთქვათ, გასამაგრებლად. კი ბატონო, თქვენ საკვებთან ერთად ახსენეთ გარემო პირობებიც, რამდენად მნიშვნელოვანია და რა როლს თამაშობს ძილი ბავშვისთვის ამ შემთხვევაში? კი, ძალიან დიდ როლს თამაშობს ძილი, ის რუფასოვანი ძილი, განსაკუთრებით ბავშვებში, იმიტომ რომ არ ხდება ორგანიზმის დასვენება, სრულად აღდგენა ძალების და გარკვეულად აი ეს უძილობა აგრეთვე ჩაკეტილ ოთახში დიდხანს ყოფნა, აი ეს ყველაფერი გავლენას ახდენს იმუნური სისტემის დაქვეითებაზე. კი ბატონო. ჩვენ ვსაუბრობთ ბავშვებზე და ბავშვებისთვის ძლიერი იმუნიტეტის ჩამოყალიბებაში, რა თქმა უნდა, დიდ როლს თამაშობენ მშობლები და მთავარი როლი, ასე ვთქვათ, მშობლებზეა. რამდენად, ასე ვთქვათ, სასარგებლო, რა თქმა უნდა, არ იქნება, მაგრამ რამდენად, ასე ვთქვათ, ურჩევთ, არ ურჩევთ იმას, მაგალითად, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ბავშვები ხდებიან ეგრეთ წოდებული პასიური მწეველები, მშობლები არ ერიდებიან. ეს რამდენად თამბაქო და ყვამლი, რამდენად აი ძალიან დიდ გავლენას ახდენს ბავშვის ორგანიზმზე, როდესაც ოჯახში ხდება თამბაქოს მოხმარება, ესეც პირდაპირ გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, ეს ცხოვრების ჯანსაღწესში შედის, რომ არ შეიძლება მით უმეტეს ოთახში იმ გარემო პირობებში, სადაც ბავშვები არიან, თამბაქოს მოწევა და მოხმარება ოჯახშიც. კი ბატონო, და ანტიბიოტიკებზეც უნდა გკითხოთ. ქალბატონო გულიკო, ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც ექიმის დანიშნულების გარეშე ასეთ შემთხვევაში, თუნდაც ვირუსების თუ სხვადასხვა პერიოდში, აძლევენ ბავშვებს ანტიბიოტიკებს. ზოგადად ესე თვითნებურად და ზოგადად ანტიბიოტიკები რამდენად საჭიროა აი ამ შემთხვევაში ბავშვისთვის და რა მავნებლობა მოაქვს ან არ მოაქვს არ ვიცი ამ შემთხვევაში? ანტიბიოტიკების მავნე გავლენა ამ შემთხვევაში ძალიან დიდია, იმიტომ რომ ისინი პირდაპირ თრგუნავენ ორგანიზმის იმუნურ ძალებს და აქვეითებენ იმუნურ სისტემას. ამიტომ ანტიბიოტიკების გამოყენება ექიმის დანიშნულების გარეშე არ არის რეკომენდირებული. არის შემთხვევები, როცა აფთიაქიდან პირდაპირ რჩევით, ან მშობელი თვითონ ითხოვს, ესე არ ხდება. ანტიბიოტიკების დანიშნას თავისი ჩვენებები გააჩნია. როდესაც რაიმე ინფექცია, ბაქტერიული ინფექციები რთულდება, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩაერთოს ანტიბიოტიკი, როცა ჩვენება ამისი. მაგრამ ესე ხელაღებით, რომ ჩემ შვილს ვირუსი აქვს და ანტიბიოტიკს დავალევინებ, ეს არაფრით არ არის გამართლებული. რა თქმა უნდა, ანტიბიოტიკების გამოყენება ესე ხელაღებით არ შეიძლება და მშობლებს ურჩევ, თუ მისი გამოყენების აუცილებლობა, ეს საკითხი გადაწყვიტოს ექიმთან, ან ოჯახის ექიმთან. დიახ, რა თქმა უნდა. კონსულტაციით. ძალიან კარგი. თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე მაინტერესებს ქალბატონო გულიკო, რამდენად დიდია მომართვიანობა და ძირითადად როგორი პაციენტები ყავთ ამ მხრივ? შეძენი, თანდაყოლილი და დაბალი იმუნიტეტით თუ გარემო პირობების გარაგუთ შეძენილია ეს ყველაფერი? უფრო თანდაყოლილი იმუნური სისტემა მით ნაკლებად არიან ჩვენი პაციენტები. ძირითადად მომართვიანობა რაც გვაქვს შეძენილი, ანუ დაბალი იმუნიტეტის გამო არის ხოლმე რო ხშირად მომართვიანობა. ძირითადი სიხშირე მომართვიანობის, როგორც ზემოთ აღნიშნე, ეს არის სასუნთქი გზების დაავადებები, ძირითადად როგორც ზედა სასუნთქი გზების, ასევე ქვედა სასუნთქი გზების დაავადებები, ძირითადად აი ეს არის მომართვიანობა. ნუ არა მარტო ეს, მაგრამ წამყვანი ძირითადად არის ეს და ხშირად არის რისკის ჯგუფიდან 0-დან 5 წლამდე ბავშვებში მომართვიანობის რაოდენობა განსაკუთრებით მაღალი. კი ბატონო, და ჩვენი გადაცემის დრო თითქმის იწურება, ბოლო კითხვას დაგისვამთ ქალბატონო გურიკო. გარდა გარემო პირობებისა, კვება, ანტიბიოტიკები, არა რა თქმა უნდა, უფრო სწორედ ვიტამინები და ასე შემდეგ, ამ მკურნალობების გარდა თუ არსებობს რაიმე სხვა სამედიცინო მეთოდები, როგორც რითიც მკურნალობ?
ვსაუბრობთ დღეს თქვენ იმუნიტეტის იმუნიტეტ დაბალ იმუნიტეტს ასე ვთქვათ. როგორც ესეთი რაიმე განსაკუთრებულ მედიკამენტი რომელიც იმუნიტეტს ესე ამაღლებს, ესეთი ვიტამინები არ არსებობს. ეს არის ცხოვრების ჯანსაღი წესი, რაციონალური კვება, რა თქმა უნდა ჰიგიენური პირობები და ვაქცინაცია ვირუსებისაგან თავდასაცველად, რომ ნაკლებად იავადოს ბავშვმა, ხო? ამ შემთხვევაში ალბათ ექიმს ყველაზე დიდი როლი მშობელს აქვს, რომ მიხედოს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახში ბავშვის მოვლას, ბაღი, საბავშვო პირობები, ძიძაი, ყველაფერი, აი ეს წრე ისე უნდა იყოს, რომ ბავშვს უნდა ქონდეს შესაბამისად გასეირნება, სუფთა ჰაერი, კვება რაციონალური, მაგრამ ჩვენ დღევანდელი პირობები მოგეხსენებათ ისეთია, რომ ხშირად ცოტა ძნელია ხოლმე, აი ხშირად ბავშვებს ჩაკეტილ სივრცეში უწევთ ყოფნა ტელევიზორთან, კომპიუტერთან და ყველაფერი ეს მავნე გავლენას ახდენს. კომპიუტერიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს, ალბათ. ძალიან დიდ გავლენას ახდენს იმ ხრივ, რომ არის ბავშვი ოთახში ჩაკეტილი და იმ დროს, როცა დედას არ ცალია, შეიძლება რომ ბავშვს დასვამენ კომპიუტერთან, აი შენ მულტფილმს უყურე და დრო გადის, დედაც რა თქმა უნდა დაკავებულია, მაგრამ ჯობია გამოვყოთ დრო, გამოვნახოთ სუფთა ჰაერზე სეირნობა, ვარჯიში, ფიზიკური აქტივობა, ჯანსაღი კვება, აი ეს ყველაფერი უზრუნველყოფს ბავშვის ნორმალურ იმუნური სისტემის ჩამოყალიბებას, ფორმირებას, გამტკიცებას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ძალიან გამოადგება თქვენი რჩევები, მით უმეტეს რომ სწორედ შემოდგომა და სეზონიც ისეთია, როდესაც იკლებს ხოლმე ჩვენი იმუნიტეტი ძირითად შემთხვევაში. მადლობა ქალბატონო გულიკო, მაჩვენ მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ იმუნურ სისტემაზე, ბავშვების იმუნურ სისტემაზე საუბრობდით და საინტერესო რჩევები გადაცემის პირდაპირ ეთერში პედიატრმა და ოჯახის ექიმმა გულიკო თათაშვილმა მოგცა. ჩვენ მომავალ ხუთშაბათ ჩავხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალი სტუმართან ერთად. ჯანმრთელობას გისურვებთ, ნახვამდის.